Ну, ахла, როგორც ხედავთ, რეგიონების მოთხოვნით, ჩემი სტუმარია ნუცა ბუზალაძე. ა? როგორი ანუცა? ძალიან მაგარის არის. გილოცავ გადაცემის დაწყებას. ძალიან გამიხარდა. როგორ დაკლებულ ხარ? ახ ხდება? აბა, აბა, შენ საკაცო. გიხდება, გიხდება. მიხდება? გიხდება. შენ ძალიან კარგად გამოიყურე. მადლობა. ძალიან. ჩემს სიგამხდრესთან დაკავშირებით, მოკლედ, ისეთი ამბავი არის ატეხილი, რომ ვიფიქრე იქნებ რამენაირად ყურადღება გადავატარინო მეთქი ამ ხალხს თქო რა. და იქნებ ისეთი ადამიანი მოვნახო, ვინც კიდე დაიკლოთ და მოგიყვანეს სტუმრა. მე დავიკელი სადღაც 10 კილო. 10. ხო, 10 კილო დავიკელი, მაგრამ რატომღაც გონიათ რომ მეტი მაქვს დაკლებული, იმიტომ რომ ვარჯიშით დავიკელი და ანუ რატომღაც ესეთი შთაბეჭდება რჩებათ, რომ უფრო მეტი მაქვს დაკლებული. არა და არა. არა. მე ყველა მეკითხება რომ როგორ დაიკელი, როგორ დაიკელი. მოდი მოუყვეთ რა. კი, კი, აუცილებლად უნდა მოუყვეთ. რითი რა ვარჯიში და რა სტილის? მოკლედ მე დავიკელი კრივით. კრივი? კრივი, სწორი კვება, არა დიეტა. მოკლედ სულ შიმშილობ რა, აი ბავშვობიდან შიმშილობ, მე რა ჭამ, შიმშილობ, ჭამ, შიმშილობ და ეხლა მივაგენი ამ ოქროს წეს, რომ უნდა ჭამო, ოღონდ ჯანსაღად რა და გავითავისე, თან ვარჯიშობდი და ოღონდ იცით როგორ ვარჯიშობდი, აი გიჟივით რა, აი ხო, აი გიჟივით ვარჯიშობდი, მართლა იმიტომ რომ ძალიან მინდოდა დაკლება, ძალიან მინდოდა, თან მაგრად მომწონდა და ეხლა უკვე ისე მომწონს ვარჯიში, რომ მაგის გარაშე აღარ შემიძლია, ბოქსის გარაშე მაგარია ბოქსი. კი, კი. მე ვცურავ. ვცურავ და სხვათა შორის აი ეს სწორი კვებას მეც მივაგენი, მაგრამ ოქროს შუალედიო ძალიან კარგი სიტყვა ახსენე და მეც მივაგენი და ცურვა და მე ეგეთი ესე გავცურავ დავიკლებ, გამოვცურავ დავიკლებ. ეგეთი ტიპი ვარ ზოგადად. რა, ეგრე რო იკლებდე, ხო, ძალიან მაგარი იქნება. და ეს ცურვაც ეგეთი ტიპი აღმოჩნდა სხვა ფაქტორებში. კი, გავცურებ დამაკლებინებს, გამოვცურავ დამაკლებინებს. რაღაცა ვეთამაშებით ერთმანეთს. მაგრამ ეხლა დიეტა თუ არ შეუწყო, მაშინ იცურავე რამდენი წინა გაცურე გამოცურე. დიეტარაო, სწორი კვება, დიახ, დიახ. ამაში ესაა. ჩვენი მეთოდები რო გავაერთიანოთ. კრივი და ცურვა. წყალხუშა კრივი მაგალითად. ვა, მაგარი იქნება. ხო, გავცურავ, დავარტყავ, გავხდებით, გამოვცურავ, დავარტყავ, გავხდებით და ხო, ცოტა რთული იქნება, ცოტა. მაგრამ კაი იქნება, ეფექტური. კაი, სწორკვებაზე რო ვისაუბრეთ და დიეტაზე რო ვისაუბრეთ, მე ნახე რაღაცები, დიეტები. ეხა შენ მაინტერესებს აი სწორკვების ამბავში. ხო. რა როგორ იკვებები? აი რა არის რაციონი შენი? ისე რომ ვთქვა რა. ძალიან სასაცილო რაღაცა გითხრა. დღე არ. ამიტომ ვარ თაქ, გოგო. დღე არ გავა, მართლა ყველას უკვირს. დღე არ გავა და შოკოლადი არ ვჭამო. არ არსებობს რა, ისე მიყვარს და ანუ თან შოკოლადს ვჭამ და თან ხდები, ეგეთი დიეტა მაქვს ჩემი. მართლა არც ერთ დიეტას არ ვიცი, ეს ჩემი მოფიქრებული დიეტა მაქვს, ჩემ თავზე მორგებული გამოცდილი, აპრობირებული მეთოდი. ნიერი. ხო და ხო ეს არის სასაცილო. ხო, სასაცილო რა, შოკოლადს ჭამ და ხდები. აი, ა ვერ გაგაცინე. ხო გაგაცინე. მე ხოლმე დაუგუგლე დიეტები რა. ხო. დაუგუგლე და ძალიან საინტერესო დიეტები ამომიყარა Google-მა. ვა, რა დიეტები? მაინტერესებს თუ ვინმეს აქვს ზოგადად ნაცადი. ხო. ან შენ შეიძლება შეგხვედრია, თუ არ შეგხვედრია, რომ განვიხილოთ გინდა ერთად ეს? კი, მაინტერესებს, აბა. ხო. აბა, ნახოთ დაგუგლული დიეტები. ჩინური ტყვის დიეტა. გეტყვი რა არის ახლა? აა, ყიდულობ ჩინურ ტყვიებს. მიდიხარ სანადიროდ დათვზე. დათვზე სანადიროდ მიდიხარ. ესვრი დათვს რო გამოჩნდება. და ხო, ჩინურია ეს ტყვია, არისვრის. არა ხო. დათვი ხვდება. უხარისხო. დათვი ხვდება რომ შენ ესროლე და ვერ ესროლე თან, რომ გაიმეტე. ამას ხვდება დათვი. აგდები არა ღძირს და გარბიხარ. სერვილში იკლებ. ხო, სანამ დაგიჭერს, მანამდე იკლებ. ვაუ, ცოტა თავა. ო, ძალიან მაგარი დიეტაა ეგა. კაი, შემდეგი? შემდეგი? აბა, შემდეგი. ძინარემ ზეთუნახავის დიეტა. ვა, ეს კაი იქნება რაღაცა. რატო? ჰა?
რავი, რაღაცა მე მგონი ვარჯიში და სირბილი არ ჭირდება რაღაც ეგეთი საკითხი. რა ბარა დაჭირდება, მოდი ერთად რომ ალბათ ძილში გახდომა ან რაღაცა. ძინავს არ იღვიძებ და თან არ ჭამ და ხდები. აი, აჰა. ლოგიკით. ძალიან მაგარია. მარა ვაი თუ პრინცი მოვიდა. ხო. გაღვიძებს. რითი? გაკოცებს და იღვიძებ და მერე უბერე რამდენად გინდა ჩამე. ხო. მაგრამ იცი რა ეჭვი მაქვს მე რომ პრინცი თუ მოვიდა კოცნით არ შემოიფარგლება მაგრამ. არა. აბა რა გონია რა მოხდება? ხო. მერე შეიძლება მაგითიც გახდე რაც მოხდება. ნახოთ შემდეგი. ნახოთ. ხო. ეს რა არის? ნაკიანი დიეტა. ხო, 39 დაჭა მარტო, ხო? ეს რა არის? ეს ლაპარაკობ, როცა ეს დიეტა უკვე გაკეთებულია. ერთხელ მაინც თუ გაკეთებული? თუ ორჯერ გაქვს გაკეთებული? ბავშვი აღარ ლაპარაკობს. საერთოდ? ოჰო. მაგრამ ერთი кай აქვს ამას რა, ერთი кай აქვს. ამ 29 თებერვალს ჭამ, ოღონდ რასაც გინდა. ყველაფერს. რამდენიც გინდა, დაუშვი. აი ესე უბერავ. მაგრად 29 ეს ნაკიანი დიეტა. კარგია რა, ხო, კარგი ეს მომწონს რა. და დანარჩენი დღეები რას აკეთებ? არა მოკვდე? თუ რა შვები? არა, დანარჩენი დღეები უბრალოდ ითვლი. სანამ მოვა კიდე? სანამ მოვა ზუსტად 29 თებერვალი. ძალიან მარტივია ეგ. ძალიან, მე მგონი ეს ყველაზე მარტივი დიეტა. კი, როგორ არის შეიძლება? იცი, შეიძლება გძინავს, შეიძლება გძინავს. ჩინური თოფის ტყვია ჩადებული ესე გაქვს. გძინავს და ითვლი. ხდები. ხო, ხდები რა. თუ რაღაცა ვიღაცა მოვიდა გაკოც ამ ჩინურში ის არ ხდება. აგრძელებს თავის საქმეს. და შენ ითვლი, რომ 29 თებერვალი როდის მოვა. მოდი ახლა ესეთი რამე გავაკეთოთ. აბა. შენ უკვე სოლფეჯიოზე დადიხარ, უკვე მთელი ძალებით მობილიზებული ხარ. მოდი შევამოწმებ შენს მუსიკალურ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს უკვე. და ერთი თამაში ვითამაშოთ მედაშე. აბა, რა თამაში? წამოდი გადავიდეთ იქით ადგილას და იქით აგიხსნი თამაშის წესებს. კარგი? წამოდი. წამო. მოკლედ თამაშის პრინციპს აგიხსნი. ერთ მხარეს ამოდის სიმღერა და მეორე მხარეს ჟანრი, რომელშიც ეს სიმღერა უნდა შესრულდეს. აჰა. ანუ ეს ეგეთი ცნობილი სიმღერებია და შესაბამისად ჟანრებიც ვიცით, ხო? ხო. ეს ადამიანები დაუკრავენ იმ სიმღერას იმ ჟანრში, სადა რაშიც ჩვენ უნდა შევასრულოთ. მეც ახა ვარ, ანუ მე და შენ ვეჯიბრებით ერთმანეთს ფაქტიურად რა. მე ხლა აი ზან გამაცინე ხლა. აი მართ ნახოთ, ნახოთ. ნახოთ. კარგი, მოდი გოგო ხარ დაგითმობ და დაიწყე. მე დავიწყე? ცოტა ხარგეშინია ახლა. ცოტა. ზან. დაჭირე ღილაკს და ვაი მე. შენ რა სექსი ხარ, ოპერაო. ვა! ამა მიდი. ვაი მე. სექსი ხარ. სექსი ხარ. სანა ტრენი. დო სექსი ხარ. არ სასურველ
რა სექსი ხო Браво! Кай, ყველას მაგარი იყო რა. აი, რას ისაა ვაი სოფეჯიოზე რომ დადიხარ ადამიანი. აბა ხედა. აი, მე დავაჭერ ახლა 1 2 3. აბა. თეთრი რაში რეპი. ხო? ხო სწორი წერია. კი. ეგარი. ო! ცოტა მეშინია ახლა იცი რაღაც. აბა, შენ გეშინია? კი. ნუ გეშინი. ახლა მე მღერი. Ya, tetrirashi, ada idgam sunagi. Ha, ha, tetrirashi, ha, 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 ha. One, aha, aha. One, two, three, here we go. Sakat tetrirashi, sakat gheris tetrigedi, qvela pevshi damnashave shenakhar. Aeteba khino jamshi, abetkleba chemi leksi dashendagendeba kargo kelatra. Kasmoi klaus tetrigedi amaga. Tetrirashi ada შვენიერი, მიდი, მიდი არ ჩააგდო. მოდი! დააჭირე. აბა. ვაი, მე? აბა. Him for the weekend kalakurad. აბა მიდი. kalakurad? მიდი. მოდი, მოდი, მოდი. აი ქალაქურად აკუსტიკურ გიტარაზე. ბანტიანი გიტარაც მოვიდა. აბა. აჰა, ესე ჩამოუჯდა. ეგარი. აბა. ვაა, მაგარია ეს. როგორ დავემდურობეთ? დავემდურობეთ? ესპანური სამბა. როგორ დავემდურობეთ? შენ ამფეხ ნათხარ არაფერს მოვიტხოვებს რა უნდა მინდოდეს ხვა შენს
ხმა როგორ დავენდუ რომეც როცა შენ ამ ფეხნად არა ტაკ თუ გან და ტაკ ტაკ რიტე და და უ რა ეს მომეწონა უკეთესი იყო ხო კი კი ა უკეთესობა არის ხო აი ბოლოები დავსვი და თავში ა კარგ შემდეგ აბამ ეგა ის უთიში რო არის კაცმა არა პეპელა სოული ეს რომელი პეპელა ჩვენ რო ვიცით პეპელა აი კი სოული მიდი აბა გერა აი წავაგე და ძალიან ნერვები მეშლება ესეთ სიტუაციებში მე ძალიან ამიტომ მოდი ფოტო გადავიღოთ მე და შენ ესეთი ტრადიცია მაქვს მე იქნებ ფოტოში მაინც მოგიგო მოდი მე უკანა ფეხები უნდა უკანა რა აბე პრინციპში ერთი ფეხები მოიცა ფეხი ერთი აკარ გამოიხა. აჰა.